მოგესალმებით მთავრობის შემადგენლობაში ჩვენ კიდევ ერთი ცვლილება განვახორციელეთ და მის თაობაზე მინდა ვაცნობ საზოგადოებას. ვიცე-პრემიერი და საგარეო საქმეთა მინისტრი ბატონი დავით ზალკალიანი დაინიშნა საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩად ამერიკის შეერთებულ შტატებში. მე მინდა პირველ რიგში ბატონ დავითს დიდი მადლობა გადაუხადო გაწეული საქმიანობისთვის. Baton David Saus, Uzar Mazari Gamostileba, Uzdati Celi, M. Sahureba, Chuensku Hanas, Misim Shobri Uruzke Basagar, Sekta Saministros, Schoda Schoda Anam de Ubaze. Mas practic, tu ai lam nișul în gaz, uite, lebașe, uite, lebuli, una zile uba. Am Uzdati Vizgan Lubaši. Cu ce nu te-au robit dros, mă gândesc să ne batrom. Baton David Cerghide, ministris Muadgilis Ranchi, și nu că ministris Ranchi, una zile uba, strategiul გადაწყვეტილებებში. Ყველა მიმართულებით იქნებოდა ეს ევროკავშირთან ინტეგრაცია, ნატოში ინტეგრაცია თუ სხვა ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საქმე. Მე ჩვენი გუნდის სახელით და მთავრობის სახელით, პირადად ჩემი სახელით, მინდა მადლობა გადაუხადო კიდევ ერთხელ დათოს და უსრულო წარმატება მის შემდგომ საქმიანობაში. ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორი. Da, bunibri, როცა ჩვენი მთავრობა ასეთ თანამდებობაზე, ასეთ საპასუხისმგებლო თანამდებობაზე ნიშნავს, ასეთ მდიდარი დიპლომატიური გამოცდილების მქონე კადრს, ამით ყველაფერი არის ნათქვამი. Ჩვენი ამოცანა, ჩვენი სურვილი არის კიდევ უფრო სხვა ნიშნულზე გადავიყვანოთ ამ ორ ქვეყანას შორის არსებული ურთიერთობები. Მე მჯერა რომ დათო ამას წარმატებით შეძლებს. Რაც იქნება მის შემცვლელს, მე მინდა საგარეო საქმეთა მინისტრის თანამდებობაზე წარმოგიდგინოთ მთავრობის ადმინისტრაციის ყოფილი უფროსი ბატონ ილია დარჩიაშვილი. ილიას აქვს მრავალმხრივი გამოცდილება კერძო სექტორში, საჯარო სექტორში. Მას აქვს ბრწყინვალე განათლება, გამოცდილება და მე მჯერა რომ ილია იქნება წარმატებული საგარეო საქმეთა მინისტრი. Წლების წინ იგი მუშაობდა ministris პირველი მოადგილის რანგში ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროში, მანამდე მუნიციპალური განვითარების ფონდის ხელმძღვანელი იყო, მანამდე პოლონეთის საელჩოში მუშაობდა და ბოლო წლებში 4 წლის განმავლობაში იგი იყო საქართველოს ელჩი პოლონეთში. მე მჯერა რომ ილია იქნება წარმატებული საგარეო საქმეთა მინისტრი და უსურებ მას წარმატებას. Ჩვენ დღეს ძალიან მეური გამოწვევის წინაშე ვდგავართ. Ამ სიტუაციაში ბუნებრივია საჭირო არის აქტიურობა და ჩვენი მთავარი ეროვნული მიზნის მისაღწევად აი ამ გზაზე რა თქმა უნდა ჭირდება შემართებით მუშაობა და ჩვენი ყველა სტრატეგიული მიზნის განხორციელება. Კიდევ ერთხელ ბატონებო გილოცავთ და გიცურებთ წარმატებებს. Მადლობა ბატონ პრემიერ-მინისტრო ბატონ ილია. Პირველ რიგში მინდა მადლობა უთხრა ბატონ პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლის ნდობისთვის, მხარდაჭერისთვის, გვერდში დგომისთვის, რადგანაც მოგეხსენებათ, საგარეო პოლიტიკა არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, რომელიც მნიშვნელოვან წინადად განსაზღვრავს ქვეყნის ბედს, მის ყოველდღიურობას და მომავალს. Როგორც ბატონმა პრემიერ-მინისტრმა მოგახსენათ, წელს 30 წელი შემოსრულდა დიპლომატიურ სამსახურში და ვფიქრობ, რომ ჩემი საქმიანობით მნიშვნელოვანი წვლილი მაქვს შეტანილი ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრიობის დამკვიდრებაში, ჩვენი ქვეყნის პოზიციონირებაში საერთაშორისო ასპარეზზე და ეს 30 წელი იყო ძალიან მნიშვნელოვანი და უსერიოზულესი გამოწვევებით ახსავს. Სხვადასხვა პოზიციებზე მე დავიწყე ყველაზე დაბალი პოზიციიდან, ატაშე გახდით, როდესაც 92 წელს მივედი საგარეო საქმეთა სამინისტროში და ჩემთვის დიდი პატივი იყო, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში ყოფილიყავი ამ უწყების ხელმძღვანელი, ჩვენი დიპლომატიური სამსახურის ხელმძღვანელი, რომელიც არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და პირველ რიგში არის ძალიან დიდი ნდობა და მე მადლობას ვუხდი გუნდს იმ ნდობისთვის, რომელიც გუნდმა გამომიცხადა მე ამ მნიშვნელოვანი მისიის შესრულების პროცესში.
Atkma unda, peuri iqo miqtsevebi, rogorc chveni tavari sagareo politikuri kursis, evropuli da euroatlantikuri integratsiis mimartulebit, ise chveni kveqnis ert-erti tavari gamozvevis gamqlavebis mimartulebit, rats aris okupatsia da sakartvelom შეძლო მე მეამაყება თამამად შემიძლია იმის თქმა რომ ჩვენი პოზიციები ძალიან კაფიოთ დავიცავით ყველა საერთაშორისო ფორმატში ჩვენ ვიყავით ყველგან წარმოდგენილი იქნებოდა ეს გაერო ეუთო ევროკავშირი ევროპის საბჭო ყველა პლატფორმაზე საქართველოს ეკავა მოწინავე პოზიციები ყველა თემატიკის განხილვის დროს ჩვენი საკითხი იყო აქტუალური ისე როგორც ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური integrația. Romeli, ჩვენი საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. Მე ამაყება რომ ჩემი ministrobis პერიოდში ჩვენ დაამტკიცეთ საგარეო პოლიტიკის სტრატეგიის დოკუმენტი, რომელიც პირველად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში იყო უმაღლესი ლეგიტიმაციის მატარებელი და სადაც იყო ძალიან კაფიოდ გაწერილი ჩვენი საგარეო პოლიტიკის ძირითადი მიმართულები. Მე აყმაყება ასევე რომ ბატონ პრემიერ-მინისტრთან ერთად მონაწილეობა მაქვს მიღებული ასოცირების შეთანხმების მოლაპარაკების პროცესში, მისი პარაფირების და შემდგომ უკვე პრემიერ-მინისტრმა მოაწერა მას ხელი გაახსოვოთ ღრმა და ყოველის უმცველი თავისუფალი ვაჭრობის ჩათვლით, შემდეგ უკვე ჩვენ ქონდა მნიშვნელოვანი მიღწევა თავისუფალი სავიზო ლიბერალიზაციის მოპოვების თვალსაზრისით და ფიქრობ რომ ჩემი ministrobis ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული Etapi იყო ალბათ ის განცხადება, რომელიც გაკეთდა ჩვენი ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით და მიმართულებით მე მინდა რომ ჩემს ძვირფას კოლეგას და მეგობარს ილიას წარმატება უსურო, რადგანაც ეს არის მართლაც უსერიოზულესი გამოწვევა ჩვენთვის, მთლიანად ჩვენი ქვეყნისთვის და აქ როგორც არასდროს ისე გვჭირდება ერთიანობა, კონსოლიდაცია ყველას, როგორც აღმასრულებელ, ისე საკანონმდებლო ხელისუფლებას და ვფიქრობ რომ ეს ასეც იქნება. Ასევე მინდა მადლობა გითხრათ კიდევ ერთხელ იმ დობისთვის, რა დობას გამომიცხადეთ უკვე ახალ პოზიციაზე, ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყანაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, წარმოადგენდეს საქართველოს უდიდესი პასუხისგებლობა არის და მე პირობას გაძლევთ რომ ისეთი მაღალი პასუხისგებლობით, როგორც აქამდე ვაკეთებდი ჩემს საქმიანობას, კიდევ უფრო მეტი პასუხისგებლობით გავაგრძელებ უკვე ახალ პოზიციაზე და პირობას გაძლევთ რომ ჩვენი ამერიკასთან თანამშრომლობა ჩემი ელჩობის პერიოდში თვისობრივად კიდევ უფრო მაღალ ნიშნულზე ავა. Ძალიან დიდი მადლობა, მე მინდა ილიას დიდი წარმატება უსურვო და ყველანაირად აღუთქვა მას რომ მის გვერდში ვიქნები ამ მისიის შესრულების დროს. Მადლობა. მოგესალმებით ყველას, ბატონო პრემიერ-მინისტრო, პირველ რიგში მსურს მადლობა გადაგიხადოთ გამოცხადებული ნდობისთვის თქვენს გუნდში თქვენთან ერთად ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობაზე ზრუნვა ჩემთვის დიდი პატივია და ამავდროულად დიდი პასუხისგებლობა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო თითოეული ქართველი დიპლომატი ჩეული შემართებით გააგრძელებს ჩვენი ქვეყნის ინტერესების საუკეთესო ინტერესების დასვას საზღვარგარეთ მინდა ვისარგებლო შემთხვევით ბატონ დავითს გადაუხადო მადლობა და უსურვო მას წარმატებები მის მომავალ პროფესიულ ცხოვრებაში. Დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა.